ჯაკო FM წარმო ვიდგენთ. ღია მიკროფონი. ანიტა ბუჩავასთან ერთად. საინტერესო სტუმრები, საინტერესო თემებით. პერსონა, პორტრეტი, ლიცკითხვები. რჩევები პროფესიონალებისგან და დედაქალაქის სიახლეები. ჯაკო FM-ზე. ღია მიკროფონი. ანიტა ბუჩავასთან ერთად. მოგესალმებით, გადაცემა ღია მიკროფონია ჯაკო FM-ზე, ტალღაზე 96 და 3 მეანა ვარ ტყებუჩავა და დღანდელი ჩემი სტუმარი პაატა ბერიძე არის მუსიკოსი მესაყვირე. გამარჯობა შენ, კარგი სიახლეებით რა ხარ ჩვენთან სტუმრად. დიდი მადლობა ჩემ გადაცემაში სტუმრობით. კაი რაღაცე მითხარი რომ ისავარ ხო გახარებული. მიკროფონთან ახლოს იყავი, იმიტომ რომ საინტერესო თემები უნდა მოგაყოლო ახლა ყველაფერი. მომიყევი რა ხდება შენთან, კარგი სიახლეები რო არის, სწავლა განათლებას შენ და რაც წავიკითხე ყველაფერზე სულ სწავლობ და ისეთი შემშვიდა შენ და სამაგალითოშიც ხარაქი შვილი და მოქალაქე. და კიდე სასწავლებლად ვიდი. ხო, და ამაზე ვსაუბრობ, ხო ზუსტად კიდე სასწავლებლად რომ მიდიხარ. და სწავლა ხო სიბერენდია და აი სადღაც ეგრე ვარ. ესე იგი, ახლა ამ ბოლო ნაბიჯები ჩემი არის ისეთი, რომ გერმანიაში მივიდა ჩასაბარებლად რვაში. ჩასაბარებლად და ამზადები მაგისტვის. აქ ხშირად მართავ კონცერტებს სხვადასხვა შემადგენლობით და ეს რა თქმა უნდა מחარებს ძალიან, იმიტომ რომ ვერ ვძლებ ერთ და იგივე ჟანრში. ხო, ესეც ამას უფრო ცოტა საფუძვლიანად ვისაუბრებ. ძალიან მესეონა რა, იცი, წავიკითხე რაც ინტერვიუში მუსიკალური ჯექიდან არ ვარ, ტელეფონზე გესაუბრე, მაგრამ მე წარა ვარ, არანაირი ხელოვნებასთან შეხება არ აქვს ჩემს ოჯახს და ეს რაღაც უცხო სამყაროდან სადღაც სხვა პლანეტაზე რომ მოხდები და თან ხა ეს რაღაცა ნიჭირა თან ხდები თითო ნაბიჯს როგორი იმკვიდრებთ ასე როგორი ნაბიჯებს გან შენ ყავზე და ეს ძალიან ძვირფასია, იმიტომ ეს რაღაც ხარში დგომა სივრცის მაგარია მაგრამ ნუ რაღაც თვალსაზრისით გაფუფუნება. ავლაზე ეს იგი საკმაოდ პატარა ეყარო დაიწყე და იმის მერე არც მოგბეზრდა, არც რაღაც კითხვები არ გაგჩენია, ხო არის ხო რაღაცები ცოტა გბეზდება ხომ, დითხანს აი და შენ დაიწყე და თან რაღაც პარალელურ რეჟიმში გაწწალოდი, აქაც წწალოდი, თან რაღაცა წლები ხო არ ამერია, თქო, იმიტომ როგორ ახერხებ და საკმაოდ სერიოზულ რაღაცებზე და მოდი ვისაუბროთ თავიდანვე და პედაგოგიზე ვიხარია თქვენ. იცი რა, ადრე არ დამეწყე ეს მუსიკალური ცხოვრება, საერთოდ კიდე უფრო ადრე იწყება. მე დაახლოებით მე 11-12 კლასში ვიყავი სკოლაში, როცა მუსიკა. და 11-12 კლასში ჩიჩისთვის მაგას ვიძახი, ისეთი ასაკია, რომ ამ დროს რაღაცა ერთზე კონცენტრირება ძალიან რთულია, იმიტომ რომ სულ ყოველს გართობა უნდა პირიქით რა თავგადასავლები და შენ ამ დროს რაღაც კონკრეტული. იცი რა, არ ვიცი, ალბათ ეს ჩემ მშობლებს უნდა უთხრა მადლობა, რომ რაღაცნაირად დროულად დამანახეს ის, რომ ეს დროის პლანგვა არ იყო თლად მომგებიანი. ბავშვისთვის და მეტყველეს კარატეხის პერიოდში ისეთ ბავშვი ერჩევს თავის გზას. რაღაც ეს მე მგონია, რომ ეს ყველა ნიუანსი ჩავაქსოვე მუსიკაში და გადაწყდა ისე, რომ უნდა დამემკვიდრებინა თავი. არავინ არ იყო ჩემს ეგლივ მუსიკოსი, ვინც სიტყვას სიტყვას წამაშველებდა, ან იყოდა ჩემზე კარგს, ან იყოდა გზას გამიკვალავდა. ეს ყველა შენთვის ინფორმაციას მოგაწვდიდა, რა ძალიან ძვირფასია ხოლმე, რაც ყოველთვის ბუნდოვანია. ხო და თან ისეთი მომენტი არის, რომ ხშირად იკრება საკმაოდ კარგი კონცერტებიც, მაგრამ შეფასება არის ძალიან ესეთი, იმიტომ რომ არ გიცნობს ხალხი არ ხარ გაპიარებული და მაინც ჩაბლონურად გეუბნებიან, ხო, ნუ გასაგებია და რაღაც და ეს ძალიან ხტრგუნავს იმ დასაწყისში რაღაც რატომე ხო ვიშრომე რაღაც და ეს ყველაფერი პირიქით კარგად გამოვიყენე ჩემ თავისთვის. მიხვდი რომ კიდე უფრო ბევრი მაქვს აშრომი, გადავწყვიტე ის რომ ძირა ვიღაც რო კარგს იყოს ჩემზე, ის კი არ გახდეს ჩემთვის დასაკმაყოფილებელი ობიექტი, არამედ პირიქით თუ ვინმე მცოდითქვა ეს პოზიტივში გავატარო, უფრო მეტი ვიშრომო და გავიზარდო და რაღაცა ესეთმა მიდგომამ, თავდაბალმა მიდგომამ და მართლაც ჩამოყალიბდი უკვე ესეთ პიროვნებად, რომ პირიქით ჩემზე შეიძლება ბევრმა თქვას, რომ აი მე ეს არ მომწონს, რაზეა საუბარი, მივიღებ, გავითვალისწინებ, გავიაზრებ და თუ შემიძლია გამოვასწორებ კიდევაც. ძალიან საინტერესო. მოდი ბარნოვის მუსიკალურ სასწავლებელზე ვისაუბრო. ბატონო, მოგვიყავი რა ხდება ხე საინტერესო და შენ დამოკიდებულება მაინტერესებს. ზოგადად ესეც რა სხვა პროფესიაა?
სხვა რა თქმა უნდა, ნუ ეხა პედაგოგობას ცოტა უკვე დადგა ის ასაკი. ასაკი რა, ეს პრინციპში ბევრი თulis რო პედაგოგობა არის სიბერის. ეხა ისეთი ახალგაზრდა მინისტრები ვქვათ, რომ ახალგაზრდა პედაგოგებს მგონი არავინ აღარ გამოეკიდება. ხო, დაახლოებით ეგეთი ვარიანტია, რომ ანუ ყველა სოლისტურ ცხოვრებას თუ ახალგაზრდულ ენერგიას ყველა სცენაზე მოსინჯავ რაღაც და უკვე სიბერში ცოტა აღარ გაქრამის ძალა ზიხა და უზიარებ სტუდენტებს და მოსწავლეებს. მაგრამ ჩემ შემთხვევაში იცით, ამასაც პოზიტივს ვხედავ ამაში, იმიტომ რომ ალბათ ის ბავშვი, რომელიც მოდის და მაინც აპისტოლა პედაგოგი არ ყავს, ანუ მასზე ცოტათი უფროსი პედაგოგი რო ყავს, მისთვის ის უფრო სამაგალითოა, იმიტომ რომ ნახე როგორი ახალგაზრდულია. უცებ ნახავს, რომ ვით ურმე იქ ნახე როგორი ახალგაზრდულ თინეიჯერულ კონცერტზე შეიძლება აღმოჩნდეს და გააფორმოს საყვირი სხვადასხვა ისე და ანუ ეს მათთვის ხდება რაღაცნაირად დიდი სტიმული, იმიტომ რომ ჩემ მოსწავლეებს ვიცავ კებილებით, არ ვიცი რა საკეთ მოსწავლეებს და სხვადასხვა, ანუ ყავს 40 წლის მოსწავლეების და ყავს ნუ ხა თვითონაც ბარნოლზე ცხადია მუსიკალური სასწავლებელი, აქ ვერ იქნებიან 40 წლის ბავშვი. ეს ბარნოვის მოსწავლეები არ არის საუბარი, ხო, ძირითადად ბავშვები არიან. სხვადასხვა ასაკის. სხვა ასაკის, კარგი. მუსიკის დრო არის ჩვენს ეთერში, ჩვენ მუსიკა ესე კი რაც მე მოისმენს აუცილებლად ამ მუსიკას ჩვენ პაუზის დროს რაღაცებზე ვისაუბრებთ ძალიან მარილა გიგებით დარჩეთ ჩვენ. ჯაკო FM წარმოგიდგენთ. ღია მიკროფონი. დაუბრუნდით ღია მიკროფონით რადიო ჯაკოს ეთერში ტალღაზე 96.3. ვისაც ახლა არ ცალია და ჭოროდ გაიგებთ რომ დღეს ჩემი დღევანდელი სტუმარი მუსიკოსი პატა ბერძე იყო, აუცილებლად მოუსმინეთ ჩვენს გადაცემას Facebook-ის გვერდზე. ეს ყოველთვის შეგიძლიათ განმეორებით მოუსმინოთ ღია მიკროფონს. მოკლედ რაღაც პედაგოგი რო ხარ, გავიგეთ, სწავლა რო გიყვარს, გაიცოლი არ ხავს. არა. სასრული სასიძე ხარ შენ. არ ის გეპრანჭები ხარ მე შენი რა სტუდენტები მოსწავლეები. აი არ გამცხ ამაზე პასუხი მინდა. უთახტო შეკითხვა და მოდი იმ საინტერესო პროექტებზე ვისაუბროთ, რაც ჩვენს მონაწილეობს. ერთ-ერთი ესეთი რაღაც საინტერესოა თეატრის ზამთრის აკადემიაში, ხო? აქეთ ამამდე აქედან დაიწყოთ და მე კიდე ბევრ და ბევრ სერალთა ბევრ კონცერტებზე ყოველთვის ერთ-ერთ ასრებს მიყოლებ. თეატრი იყო რაღაცნაირი აკადემიური მუსიკის, კლასიკური მუსიკის, იმიტომ რომ ამას ვამბობ ყოველგან, რომ ბაზა ჩემი არის კლასიკური მუსიკა და ვასწავლე ყველას ამ კლასიკური საზღვრებით. ესე იგი, მაშინ მოხდა თეატრის ფესტივალზე, მოხდა პირველი ჩემი ესეთი ცოტა შეიძლება ითქვას დიდი და მასშტაბური კონცერტები, სადაც ორკესტრთან უკრავდი. ეს ძალიან რთულია, დიდი გამოწვევა მუსიკოსისთვის, იმიტომ რომ რამდენი ადამიანი შენთვის იღებს ინსტრუმენტს და შენ როგორც გინდა ისე გიკრავს აკომპანიმენტს, ანუ წახვალ წინ გამოყვება ამდენი ადამიანი და ეს ადამიანები საუკეთესო ორკესტრი აღმოჩნდა იმ მომენტში. საერთოდ მათი ჩამოყალიბებული ფესტივალი იყო ეს საქართველოს სიმფონია და ჩემი მეგობრები შემდგომ და მათთან ერთად დაკვრისას მე ძალიან დიდი გამოცდილება მივიღე, რომელიც არ შემიძლია დავივიწყო და ყოველ წამ შემიძლია მახსოვდეს და გავიხსენო ეს ყველაფერი. და სწორედ მაშინ მოხდა ეს მნიშვნელოვანი კონცერტები ქათალი ჩელთან ერთად და უკარი შესტაკოვიჩის აფორტეპიანო კონცერტი, სადაც მისაყვირე ანალოგიურად სოლისტია და მას მერე უკვე გამიჩნდა სურვილი, ამბიცია და გავმართე სოლო კონცერტები. ეს 2012 წელს, 2013 წელს, 2014 წელს. ასე შემდეგ, მოდი მომიყევი როგორ ემზადება და შენ პირველი სოლო კონცერტისთვის. აი ყველაზე ალბათ პირველი გაჩნდა თუ რაღაც აი რაღაცის მოგვარება და მე უკვე ალბათ ყველაზე რთული ეს არის ხოლმე რაღაც ყველაფერი შენ რომ უნდა აკეთო და მომიყევება შენ შე როგორ გააკეთეს. აი ძირა ყველაფერის ესე იგი დიზაინიდან დაწყებული დამთავრებული ინსაჯდარი კონცერტზე ყველაფერი ჩემი მოკრება ხო საზრნავი იყო და სწორედ აქაც მაგას ხედავ, პოზიტივს ხედავ. ყველა საერთოდ ყველაფერში მინდა და დავინახო პოზიტივი, იმიტომ რომ ძალიან კარგი ადამიანი ხარ. აი აბსოლუტოდ გეთანხმები, მეც ესე ვარ და მიხარია შენ. ეს ჩანს შენ ბიოგრაფიაში. ძირაა ნეგატივი. ნიჭი გაქვს რომ რაღაცა კარგი წამოიღო იმ რაღაცისგან. ძალიან დიდი მადლობა. შენ ზეგეთი ხარ. ხო და მე მინდა რომ ესეთი იყოს, ცდილობ რომ ესეთი იყოს, რამდენ ძალიან მიხარია ესეთი ადამიანი. გიჟი მე რო არ მიხარია. კარგი.
ხოდა სწორედ მაგის თქმა მინდა რომ ამ კონცერტზე რატომღაც რამოდენიმე ტელევიზიამ გააშუქა რომ ბატა ბერგის ერთადერთი წარმატება იყო მისი სოლო კონცერტი და რაღაც ცოტა გულზე მოხვდა იმ დროს ერთადერთი რატო არ მართალია დიდი ცოტა და გიმთორებია კარიერა ანუ შეიძლება ვიწოთ ხო ესე შეიძლება ითქვას მაგრამ ზოგადად არ მეყავს ეს რა რადიკალური წერტილის დასმები რა თქმა უნდა ეს ჩემთვის იყო ძალიან დიდი გამოცდილება ხა მაყოფილების გზნობით არ ვარ ნამდვილად ორიგინალ თუ აი რა დაუკარი იქ მაგრამ სასიხარულო იყო ის რომ რაღაც გადავდგინა ბიჭი ჩემ თავს კითხვის ნიშნებს გავეცი პასუხი რა შემიძლია რა შემიძლია და ეს გახდა ძალიან დიდი ენერგიის დაბანდების წყარო რამაც მე კიდე უფრო გამაძლიერა და უფრო სტიმული მომცა ვიცი აი ამაკე პროექტი შეიძლება იქრო რაღაც ისე არ გამოგივიდა როგორც დაგეგმე აქ უკვე მეტი შედეგი გაგდა რაღაც რაღაცები მოყვა ამ ყველაფერს ხა ესე არ იყო თლად რომ აი რაღაც სტუდენტმა ბიჭმა დაუკრა და შეო დაავიწყდა ხალხს სხვადასხვა კომპოზიტორები მიკავშირდებოდნენ ცუდად დამეკრა სხვადასხვა მათი დაწერილი ნაწარმოებები არ ამხოლოდ ისინი მიკავშირდებოდნენ ზოგს მეც უკავშირდებოდი ეს ზოგი შეიძლება ითქვას იყოს გია ყანჩელი რომელიც წარმატებული ტიტულოვანი კომპოზიტორი არის მე ძალიან მახარებს რომ მასთან და ეს კომპოზიტორებთან მქონდა კავშირი და საშუალება რომ მათი ნაწარმოებები შემესრულებინა და ეს ურთიერთობა აგორდა და მას მე დაიბადა შეიძლება ითქვას პატა და გაუჩნდა სურვილი რომ იცი რაღაცების პრეტენზიაც იმიტომ პრეტენზიას თუდი აპერეს მართლა ხარტი ხო დოზირებულად რა თქმა უნდა პირიქით იცი რა ყველაფერზე თავის ჩახრა და ის მე ეს არ შემიძლია და მე ეს არასდროს არ დადგება ის წამი რომ იცი აი მე ხომ უნდა დაუკრას და ხალხო მომისმინდა და ვისაც აქვს სურვილი რომ მოისმინოს ჩემი მუსიკა ის მოდის და მილოცავს და მათ თვალებში ძინცინს გზნავ და მათთვის მე ყოველთვის დაუკრავ და ის ვინც კრიტიკულად და განწყობილი ხო ის მოვა თუ არ მოვა ხო მაგაზე გადამწყვეტი მნიშვნელობა არ აქვს იმიტომ რომ ის ან ცხოვრობს ესეთი ცხოვრება და არ ცხოვრობს და თუ ირჩევს ისეთ ცხოვრებას რომ ვიღაც პატარა არაფერი არ წარმოადგენს ცხადია ნუ გაუმარჯოს მე არანაირი სარკაზმით არ ვამბობ პირიქით ხოდა მაგას ვამბობ ის ადამიანი ვისაც ვინც მირეკავს და მეუნე ბაბაროდის მართავ კიდევ კონცერტს რომ მოდის მოვიდე ფონა მათვის ეს სასიხარულო მომენტია რაღაც ეს გეგმოდა ვითარდები და რა თქმა უნდა მოდი ჩვენც მეც მოვასმენინოთ ხო როდესაც საუბრობთ და ძალიან მარი დაგიბრუნდები ღია მიკროფონი ანი ტყებუჩავასთან ერთად ჩვენ დავბრუნდით შეგახსენებთ რომ მუსიკოსი პატა ბერძია დღეს ჩემთან სტუმრად სწორედ მას უსმენდით ახლა ამ პაუზის დროს ძალიან ბევრი თემებია არ ვიცი მინდა რომ დროს ჩავეტიო ფილმი ხატული ფილმი სადაც შენ თამაშობ გერმანული საყვის შილერის სახე მოდი ამით დავიწყოთ იმიტომ რომ ძალიან ეს კიდე რაღაცა სხვა კარიერა მოდელობაში ხარ გადაიზდა მუსიკოსი მოდელი შილერის სახე როგორ მოხდა ეს მეც არ ვიტყოდი უარს და ერთად რო არ ვარ მუსიკოსი ეს მოხდა შემდეგნაირად სწორედ ყველაფერი დაიწყო ჯერ ისევ იმ ნაბეჯიდან სადანაც წეღანვისაუბრე სოლო კონცერტი მომისმინა ნიჯერმა რეჟისორმა და ოპერატორმა მიხეილ ჭიჭიბოშვილმა რომელსაც გადაუხდი ძალიან დიდ მადლობას რომ საერთოდ ეს უნდა მოსულიყო და ვერ მოახერხა ამ ფილმზე აუცილებლად ვისაუბრებთ მე და შენ და აუცილებლად შეგეძლოთ რომ აუცილებლად ახლა შილერს ვისაუბრებთ არა იქიდან მოდის ეს ყველა მესმის არა მე მინდა იმის თქმა მინდა რომ აუცილებლად ამ ფილმით მოყოლთ შეფეხტუნდეს მე ძალიან გამეხარდა ამ ფილმზე ვისაუბრებ უფრო დაწვრილებით შილეს არ შეეხება ნუ ჩანაწერები გადაუგზავნე მათ მოისმინეს ჩემი დაკრული ერთ-ერთი კონკურსზე უკრავდი მიწვეული ვიყავი მუსიკოსი და ჩანაწერი რომ მოისმინეს მათ შეამთავაზეს რომ თუ მექნებოდა თუ არა სურვილი რომ მათი კომპანიის წარმომადგენელი ანუ საქართველოსი ყოფილიყავი წარმომადგენელი მათი კომპანიის და რა თქმა უნდა ეს იყო ჩემთვის ძალიან სასიხარულო ცოტა გასაკვირიც კი იმიტომ რომ მე არ მეგონა ესეთ ფორმებში თუ განვითარდებოდა მე უბრალოდ მეგონა როგორც სტანდარტულად რომელიმე ოფიციალურ გვერდზე ან მათ კატალოგში მოიხსენიებოდი სახელგვარით და ჩემი ოფიციალური გვერდით მაგრამ ეს ყველაფერი გაცილებით უფრო პომპეზურად მოხდა რასაც მართლაც არ ველოდა ეს იყო გასაკვირი იმიტომ რომ შევდივარ დღესაც YouTube გვერდზე სადაც დასაბსკრაიბებული მქონდა ანუ დამატებული მქონდა მათი კომპანია
და ჩნდება ჩემი ვიდეო როლი, სადაც დამონტაჟებულია ჩემი დაკრული სხვადასხვა კონცერტიდან და ლოგო დაწერია შილერი. და დიდი ასოებით მე პარალელურად გადავდივარ მათ საიტზე და იქ დღემდე დევს, სადაც 4 წელია არ შეუცვლიათ, თავარ გვერდზე დევს ჩემი ფოტო და გვერდზე ისრით, რომ ადამიანზე ჯოჯია საქართველოში ჟღერს ეს ინსტრუმენტი და ისრით რა ინსტრუმენტზე უკრავ და რა თქმა უნდა ეს არ მხოლოდ მარტო ჩემი წარმატება, არამედ ქვეყნის წარმატება, იმიტომ რომ გერმანია, გერმანულია ეს ინსტრუმენტი. ესე იგი დედა ინსტრუმენტი, ან დედა არის ამ ინსტრუმენტის. იქიდან მოდის ეს. იმიტომ ვითარდება და როდესაც ამხანა მსოფლიოში ეს პატარა საქართველო რაღაც სახელს გაიტანს, ეს მართლა სასიხარულოა. რა თქმა უნდა, მას მე იყო რაღაც შემოთავაზებები, ну მათგან საჩუქრად პლეიტაც გამომიგზავნეს, რომ გამერწელებინა ჩემს ქვეყანაში. და რა თქმა უნდა, ეს მოეწონათ აქაც და რაღაცნაირი ურთიერთობა გვაქვს მე და შილერს. ეხლა აქაც მინდა ორიოდეს თქვით, გეტყვი ამ შილერთან დაკავშირებით, მათთვის ვინც ნაკლებად ერთგვარად არას ნიშნავს სახედას ასე შემდეგ, ძირითადად ორ ეტაპად იყოფა ეს წარმომადგენლობა ამ კომპანიის. ესე იგი, ერთი არის, როდესაც ხარ ვარსკვლავი და პირიქით კომპანიას ძალიან ჭირდება ესეთი ვარსკვლავი და პირიქით ცდილობს უფასოდ უსასყიდლო დაჩუქოს ინსტრუმენტი და ის უკრავდეს ამ ინსტრუმენტზე. არის ჩემნაირი ადამიანები, რომელიც პოტენციური ესეთი რაღაცნაირად სხვა ქვეყანაში დამკვირვებელი პიროვნებები არიან, რომლებიც უკვე ქმნიან ბეკგრაუნდს, რომელიც აი მასაა, ესე რომ ვთქვათ, მაგრამ კარგი დამკვირვებელი. ეხლა მაგით იმიჯნება ეს ორივე, რომ ის როდესაც არის მაგარი, იმას პირიქით აქეთ ეხვეწება კომპანია, რომ როგორმე გახდი ჩემი სახე. და ჩემ შემთხვევაში ის უფრო მე გამოვიყენებ ალბათ დადებითად, იმიტომ რომ პირიქით კომპანია არის გერმანული, ძალიან კარგი და პატა საქართველოდან, რომელმაც გუშინ დაიწყო დაკვრა, რა თქმა უნდა ეს ახლა ჩემთვის უფრო პრესტიჟულია, ხო ის შეიძლება ითქვას. რა შეეხება ფილმს, ფილმი მოხდა ესე, რომ მიხეილი როდესაც მოვიდა ჩემთან, მოისმინა ჩემ სოლო კონცერტზე დაკრული და იქ ტრადიციად მაქვს ყოველ კონცერტზე სიტყვერა წარუდგები ხოლმე პუბლიკის წინაშე და ამ პროგრამას უზიარებ, ანუ რა უკრავ, როდის დაიწერა და ასე შემდეგ და რაღაცნაირი ეს კონტაქტი ვითარდება პუბლიკასა და ჩემ შორის. მე უკვე უშუალო ურთიერთობა ეს გულშემატკივრობს მართლა გულწრფელად პუბლიკა და ეს რაღაცნაირი უშუალო დამოკიდებულება რომ დაინახა, მან შემთავაზა რომ იქნებ ფილმი გადაგვეღო საყვირზე და შენ იყო ფილმის ვიზიტ გადავედო და მომენტში რაღაცნაირად ჩემთვის ეს გახდა რაღაც ცებ უხერხულობის მომენტი, იმიტომ რომ ლიეხაც რომ ბევრი ამ მაქვს ასწავლი. მაგრამ სწორედ იმიტომ დავთანხმდი ამ ყველაფერს, რომ საყვირის პოპულარიზაციას რაღაც პატარა დოზით ვეხმარები და ამაში თუ მე რაღაც ნაბიჯს და გადავდგამ, აუცილებლად ეს იქნება ნაყოფიერი. და მართლაც კარგად წავიდა ეს ფილმი, ხა უკვე მონტაჟზეა, რაღაც უკვე სრულდება. ძალიან ბევრი წარმატებული წამყვანი მუსიკოსები იყვნენ ჩამოსულები, მათთან შეხვედრა, ავტოგრაფი, პირიქით აქეთ როდესაც მივდივარ და ვატარებ ბავშვებთან გაკვეთილს, არამხოლოდ ესეთი არამედ რადიკალურად განსხვავებული როკ კონცერტზე რო უკრავ რაღაც, და ეს რაღაც ბუნებრივი ცხოვრების ის ეტაპებია, სადაც ძაფრად ჩანს რამოდენიმე ისეთი ინტერვიუსთან გადაზრდილი ეს სიუჟეტები, რომელიც არ მგონია რომ იყოს მოსაბედრებელი. Пофтуше мне эта тема интересует. Это ძალიან გემრიელი ლუკმა იქნება. პოპულარიზაცია ახსენე და უცხოთ მაგისტრის საყური სავარჯიშო სისტემის თარგმნი, ხო? საიდან მომაფიქრდა? საიდან მოგაფიქრდა და გასაგებია უკვე საიდან მოგაფიქრდა ზიგი. ზიგი კიდე დარშინს გასწოთ გაიგოს, ყველაფერი ჩემ დაკი ალბათ ხო ძალიან მარტივი. ხო, აი ძალიან მარტივი. რა ისე უნდა შეხედო ყველაფერს ძალიან მარტივი. რომ დამჭირდა საყვირის მეცადინეობა ინტენსიურად,
რომ დამჭირდა რაღაც სისტემით. როგორც ყველა პროგრამას რაღაც სისტემა აქვს, ხო? იმას სწავლობ და მე იმის საფუძვლებზე ვცდილობ ამის გამეორებას და გაჟღერებას. აი ჩვენ ეს საყურზე როდესაც გადავწყვიტე დაკვრა, გადავხედე და არ იყო ქართულ ენაზე არცერთი ლიტერატურა და თუ იყო ან იყო გერმანულად, ან იყო ინგლისურად, ან იყო რუსულად და მას მერე ძალიან დიდი ხნის განმავლობაში მქონდა ამოჩენებული რომ რაღაც ფრაზებს ბანკრით ვაწერდი რომ აი ეს ესე აი ხა და ვიზიარებდი მე ვიაზრებდი მე უფრო ხვეწდი და როდესაც უკვე დადგა ის რომ როდესაც ერთ-ერთი წამყვანი სავარჯიშოებად ხდება ფიტნეს ფორ ბრას ეს არის ლითონის ჩასაბერ ინსტრუმენტებისათვის ფიტნეს ფიტნესი არის ყოველდღიური ვარჯიში მოგეხსენებათ და კუნთიანი ეს საყვირი ახატია მას და ეს ნიშნავს რომ საყვირს სწორედ ესეთი ყოველდღიური მეცადინეობა ჭირდება იმიტომ რომ ეს არის ფორტეპიანო და ვაჭიროთ ერთ-ერთი კლავიშ ხელი და ამოიღოს ინსტრუმენტო ხმა აქ ტუჩის მეშვეობით ვიღებთ გერას და შესაბამისად ამას ჭირდება ყოველდღიური ეს რუტინული მუშაობა და ამ სავარჯიშოში მოთავსებული ის დოზები ის პორციები ამ ვარჯიშის რომ ის სასიამოვნოდ ყოველ დღე რო ადამიანმა ამ სისტემის ქვეშ წაიკითხოს, გაიაზროს და მერე დაუკრას ძალიან დიდ შედეგს მიაღწევს და ეს ავტორი იყო ჰოლანდიელი ჩამოსული თბილისის ჩასაბერ საკრავთა ფესტივალზე ფრიც დამროუთ თვითონ და ხვდა ბედნიერება რომ მე და თვითონ ფრიც წარგვედგინა ეს სავარჯიშოები ციგნი გამოცა კონსერვატორია, მე ჯერ კიდევ სწავლობდი კონსერვატორიაში და ციგნის რედაქტორი იყო რეზო კიკნაძე, კონსერვატორიის რექტორი და რაღაცნაირი ეფორიული და მასშტაბური სიხარული იყო ჩემთვის ეს. მაგრამ ეს არ არის მხოლოდ ერთი, ეს ეხლა მუშაობ მესამე სავარჯიშოების დაგმაზე. როგორც კი დრო გამიჩნდება და სპონსორი გამიჩნდება, ამასაც გამოვცემ. ხოლო მეორე სავარჯიშო იყო კლარკის ასევე საყვირის სავარჯიშოები. მე ძალიან მინდა ჩემს პროექტზე რაღაცება კიდე საინტერესო. ძალიან საინტერესო მასალა, თარგმნი, მაგრამ კიდე არის რაღაც ახალი საინტერესო სისტემები და მოკლედ ახალი რეჟისორებზე და მე ძალიან შემშურდა მათი, ვინცაც ეს სავარჯიშოები ძალიან კარგი საშუალება მის რომ გამიტარდეს და ფორმაში იყოს და ასე შემდეგ. ბოშმა კითხე შემ ზესმზერის ჭამა შეიძლება რაღაცა თქვა უნდა ხოლმე ძალიან. არა. არის ესეთი რაღაცები, არ უნდა მოციონ და ეს რაღაცა ის უნდა ხოლმე. აი, არ უნდა მოციონ ზესმზერა ძალიან ასე. კარგია თუ არ არის. კარგია თუ არ მიიღეთ. თუმცა, აკვე მინდა ის თქვა, შეიძლება ხა ანტირეკლამას ვაკეთო. მაგრამ მესაყვირი როდესაც ეწევა სიგარეტს. მისთვის უფრო ნაკლებად მავნებელია ვიდრე სხვა ჯორბი. მაგრამ ეს არის. ეს საყვირი შევიძინოთ უბრალოდ ხანდახან. რაღაც ფილტვების მოსად გასანიავებლო. პატ ძალიან ბევრი თემა არის, ვერ შევეხედა, ძალიან გული მწყდება, მაგრამ მე იმეთ ვიტოვებ, რომ ფილმის პრემიერით აუცილებლად მოხვალ ჩემთან და უცბად ამ თემებზე კიდე მე უფრო ცხლად ცოტა ხანი ვისაუბრებ. დიდი მადლობა, რომ ჩემს დომარიყავე, მე წარმატებებს გისურვებ და რა ვიცი, ციგური შეგდება მაგ მიხედვით, რომ ძალიან ბევრი კარგი ინფორმაცია მატარებელი ხომ გონიერ ეს ყოდა ყო დასაწესია და წარმატებებს გისურვებ. ძალიან დიდი მადლობა. გაიხარეშენ და მოკლედ შევხვდებით კინოპრემიერი და მე კიდე საინტერესო რაღაცებით გერმანიდანაც დაბრუნდები უკვე განათლებული, მედია ჯაღარ არ ჩამოყვარდა. მაშინაც უკვე ქერა. მე უფრო დამაჯერებელი. დამაჯერებელი ხმალი. დიდი მადლობა ძვირფას რადიო მსმენელებო, ამით ჩვენი გადაცემა დასასრულს მიუახლოვდა კიდე და დამთავრდა. თქვენ კი პატაბერძეს გიტოვებთ, მოსმინეთ, დაწყვით და დაგემშვიდეთ. ნახვამდის. ნახვამდის. ჯაკო FM წარმოვიდგენთ. ღია მიკროფონი ანიტა ბუჩავასთან ერთად. საინტერესო სტუმრები, საინტერესო თემებით. პერსონა, პორტრეტი, ლიცკითხვები, რჩევები პროფესიონალებისგან და დედაქალაქის სიახლეები. ჯაკო FM-ზე. ღია მიკროფონი. ღია მიკროფონი. ღია მიკროფონი.